ჩვენ საზოგადოებაში როგორც წესი, მამები თავის მოვალეობას კი არ ასრულებენ, ეხმარებიან ხოლმე. და ამასაც ხნარებია. ამის შეძგეხარებია. ხო, აი პირველ ბავშვზე გასაგებია რომ დედა ზრდიდა, მაგრამ ქმარს თუ ქონდა იმის მომენტი, რომ თქვათ აღზრდაში მონაწილეობა მიიღე, იმიტომ რომ პირველთან დაკავშირებით ჩემს საკუთარ თავზე რომ თქვა, ანაზე მაგალითად გაცილებით უფრო ნაკლებად იყო ჩართული, ვიდრე ტყუპებზე. უბრალოდ ეხლა ტყუპებზე სხვა გამოსავალიც არ ქონდა, უბრალოდ ფიზიკურად ვერ შევძლებდი ბავშვების მოვლას, მაგრამ ძირითადად ყველაფერი მიდიოდა იქეთკენ, რომ ეს მისი საქმე არ არის. ანუ კაცები საქართველოში თვლიან, რომ მათი საქმე ეს არ არის. ალბათ არ გველწეოთ ეგრეა. კაფეოდ ესე არ ვაღიარებ ამ ყველაფერს, რომ ეს ჩემი საქმე არ არის, მაგრამ რა ვიცი, ქართულ რეალობაში ალბათ ეგრეა, რომ ძალიან იშვიათი შემთხვევები ალბათ, სადაც სრულად არის ყველაფერი ყველა პასუხისმგებლობა განაწილებული, რატომღაც დედებს მეტი პასუხისმგებლობა ეკისრებათ. გვეხმარებიან მამები. ანუ გვეხმარებიან და არა თავის მოვალეობას ასრულებენ. და რა ხნის ახლა? და ეხლა ვარ 33 კვირის ორსული, 34 კვირაში ვარ. და მოკლედ ივლისის ბოლოს ველოდებით პატარას. ცხადია, ორსული ქალის ყველა საჭიროების ასახვას ერთი ინტერვიუ არ